ასეთ დღეს წინ დაკარგული დარეჯან დიესამიძის მშობლები და ოჯახის წევრები დღეს პროკურორ სიმონ გოგილაშვილს შეხვდნენ. გოგონას დედის ლამზირა მახარაძის განცხადებით მისი შვილი საქმესთან დაკავშირებით დამატებითი დეტალების გარკვევას გამომძებელთან შეეცადა, თუმცა კითხვებზე პასუხები ვერ მიიღო. დარეჯან დიესამიძის ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ თუ ერთ კვირაში გამოძიებას ახალი ვერსიები არ ექნება, ისინი საპროტესტო გამოსვლებს დაიწყებენ. საკითხთან დაკავშირებით სატელევიზიო კომენტარს აჭარის მთავარ პროკურატურაში არ აკეთებენ. პირად საუბარში კი განმარტავენ, რომ ახალი დეტალები მართლაც არსებობს, თუმცა ეს უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. შეგახსენებთ, რომ 17 წლის დარეჯან დიესამიძე 7 აგვისტოს გაუჩინარდა. პროკურატურაში კიდევ ერთხელ მოვედი იმისთვის, რომ გამეგო ჩემი შვილი საერთოდ რაიმე ვერსია თუ არის, რას მუშაობენ, რას აკეთებენ და საერთოდ რა გზაზე დგანან. სამწუხაროდ ვერაფერი განსხვავებული ვერ მივიღე. დღეს 100 დღე გავიდა უკვე ჩემი შვილის დაკარგვიდან. აბსოლუტურად ყველა შეკითხვაზე აქვს ერთი და იგივე პასუხი, რომ აქვთ ისეთი ვერსიები, რომ რომელი ვერსიაც არ შეიძლება გაანდოს ოჯახს, ან გაანდოს რომელიმე ახლობელს. თუ იმ ერთ კვირის განმავლობაში ჩემი შვილის კვალს ვერ მიმაღწევიებენ, რომ სად არის ჩემი შვილი და მიპოვნონ, მე რადაც არ უნდა დამიჯდეს, არც ერთი პროკურორი, არც ერთი მინისტრი კაბინეტში ვეღარ დარჩება. მე ამის პირობას ვაზრობ მთლიან საქართველოს. 100 დღეა რაც ჩვენი შვილიშვილის სახლში აღარ არის. ყველა ერთი და იმავეს გვეკითხება, ასე იქნებოდა თუ ისე იქნებოდა თუ. მაგ ვარაუდები ჩვენც დითხას ვიჯეკით და ველოდებოდით, მაგრამ ყველაფერს თავისი საზღვარი აქვს. აივსო ჩვენი მოთმინების ფია. გამოვალთ ჩვენ გარეთ. ქუჩაში გავათენებთ, ქუჩაში დავაღამებთ.